Ამ დღეს მოვიტანე საქმის მასალები. Ეს არის მოცულობითი მასალა, დაახლოებით 500-600 გვერდიანი მასალაა. Და წარმოგიდგენთ თქვენს წინაშე, მაინტერესებს ნებისმიერი ადამიანის პოზიცია, გადახედოს ამ საქმის მასალებს, თუ ნახავს აქ ამ განაჩენში საქმის მასალებში ერთ კიცებულებას მაინც, სადაც მე წარმოჩენილი ვარ მწამებლად, სასტიკ ჯალათად დამნაშავედ, თუ რაღაც ნებისმიერ, რასაც დღეს დაწყებული ქვეყნის პირველი პერიოდიდან მიწოდებს დამთავრებული ბოლო ნაციონალური მოძრაობის წევრამდე. Სადაც გინდა, უბრალოდ მაინტერესო მე ვაწამე ხალხი და მე ჩავიდინე დანაშაული. Მე მადლობელი ვარ დღევანდელი პროკურატურის. Რა თქმა უნდა, დიამეტრული განსხვავება დღევანდელი პროკურატურასა და სააკაშვილის დროს არსებულ პროკურატურას შორის. Მადლობელი ვარ ბატონ კვილაშვილის, რომ არ დაკარგა სიმართლე და რაც დააფიქსირა კიდევაც თავის განაჩენში, გადაწყვეტილებაში პროცესორად. Ის გავრცელებული ჭორები, მე მინდა დავასწრო თქვენ შეკითხვას, დაწყებული ქვეყნის პირველი პერიოდიდან, რომელსაც უბრალოდ არტოვებს ერთ შეხვედრას, რომ არ აუცილებლად ხაზი გაუსვას ჩემს ამ გადაწყვეტილებაში და ნაბიჯში გარკვეულ თანხის და ფინანსურ დაინტერესებას. მაინტერესებს დადოს ბატონმა პრეზიდენტმა თუ ნებისმიერმა პირმა ფაქტი ამის საფუძველი არსებობს. Აქვს ასეთი იდეა, ჩამოყალიბდა ორგანიზაცია, რომელიც იქნება საზოგადო, რომელიც იქნება საზოგადოებრივი მონიტორინგის ფუნქცია ძალოვან სტრუქტურებში. სტრუქტურებზე. სტრუქტურებზე, რომელიც გააკონტროლებს ნებისმიერ დარბობას ადამიანის უფლებებისას, რაც მოხდება საქართველოს ძალოვან უწყებებში. Საჯარო სრულებისით გამოში, პოლიციაში და რაც იწვება ძალოვან სტრუქტურებად. Ასეთ ორგანიზაციებში ნებისმიერ სრულებისაც იქნება სრული შეუძლია. Ne dăm încă o șidă, șeilele visaubrot, e tot ca o iarot, te-l ne spune tebi, ce-am neapalibat realurat, mezuli, organizația, dar este trafaitul, nu e presarit, da, poliția nu e expertă, iar ea asta zgânsă de asta, după aia nu te bismir, te mazai pe tebe, dar s-a dus. Ce mi-a dat nouă, zăgăm să cumeși, e hlavă, vitru, e cneva, la domnul Zaza Davitaia, mi-a mai stat nevoie de Mac Tahmova, a se mai stat de scopilul, nu-i tam, nu la pare că bebi, a rășu, te mai stat de ca o șirebi, dar am dulat mai cneva, ამ დროს ჩაერთვიან ამ პროცესში. ეს იქნება რეალურად მებრძოლი ორგანიზაცია, რომელიც დაიწყო ძალოვან უფლებებში, არა მარტო საჯარო ხელისუფლებაში, თქვა პატიმრის თანამშრომლის უფლებებს, პოლიციაში დაზარალებით, ეს არ იქნება ეს. ამით მე ფაქტიურად დავუმტკიცებ საზოგადოებას, ჩემს როლს და ჩემს მიზანს კლიენტს ან კადრების გამოტანისას და ამ კადრების გამოტანის პროცესში. Დღევანდელი პრეზიდენტი გუშინორეული გამოდის და ყოველეს ეხშენებაზე გუშინაც კი სტეფან ფულესთან საერთოდ რაღაც უმისამართოდ ისურის სიტყვას და ყოველთვის ვერ მოუნელებია და ვერ ზმომინელებს, პირობას ვაძლევ, სანამ იქნება პრეზიდენტი. მე დარწმუნებული ვარ, თავის ხელით ჩაიცნობს გიჟის ხალხს, უფრო ძალიან დიდი მადლობა, არ მინდოდა შეურწყვა მიყენებ, მაგრამ რაც შეიძლება მაყენებს, იმის საპასუხო ჩვენ აუცილებლად მე დადოთ, ჩემი ადვოკატი შევიტან წარჩელს სასამართლოში პრეზიდენტს დაკავშირდეს და ამტკიცოს, საიდან მიგდოდი თანხას. Რაკავშირები ქონდა ბატონ ბურჯანს, რაკავშირები ქონდა დღევანდელ კოალიციასთან, ქართულ სამბასთან, დეტალურად და შემდეგ ისაუბროთ შემსიმაზე, რალეულობას.